მასწავლებელი არ დადის. ავადმყოფელა. გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? მასწავლებელი აიშე ავადმყოფელა. დიახ, მე მისი მეგობარი ვარ. რადგან მისი მეგობარი ხარ, გაკვეთილების ჩატარების უფლება გაქვს? მეც მასწავლებელი ვარ. გუშინდელ საქმედ ბავშვები სამყაროს შესვლაზე საუბრობენ, მასწავლებელო. დიახ, ჩემ შვილსაც არ ეძინა დილამდე. იჯდა და ფიქრობდა, ვისთვის შეიძლებოდა სიკეთე გაეკეთებინა. რაღაც მოგიგონებია სიყვარულის. მაგას სიყვარულის წრე ქვია დედა. რაც არის? თურმე რაც გვქონია, ყველაფერი ხალხს უნდა დავურიგოთ. შემდეგ ამ სიკეთით თურმე სამყარო შეიცვლება. ამ სისულელეებით რატომ უტენით ბავშვებს ტვინს? ქალბატონო მოაზე, ნუ ნერვიულობ, მასწავლებელსაც მოვუსმინოთ. მართალია, სიმართლე გავიგოთ. შეიძლება ჩვენმა ბავშვებმა არასწორად გაიგეს. თუ ბავშვებს სიკეთის კეთება აქვთ განზრახული, გამოდის, რომ ყველაფერი კარგად გაუგიათ. მაგრამ ჩვენ ვერ გავიგეთ. ერთი აგვიხსენით, რომ ჩვენც გავიგოთ. თუ გინდათ რომ გაიგოთ, სიამოვნებით აგიხსნით. კლასში შემობრძანდით. წამოდით. შევიდეთ. გავიგოთ ერთი რა უნდა. მიდი დარეკე. Geri çekilin. Geri çekilin. უკან დაიხიეთ, უკან დაიხიეთ. ნება მოგვეცით ბატონო. Sakin olun. მშვიდად იყავით. Emniyet şeridine geçin. ლენტზე არ გადმოხვიდეთ. Buraya girmek yasak. აქ შემოსვლა არ შეიძლება, აკრძალულია. მუშაობაში ხელს გვიშლით. Bakın çalışmaları გადით იქით. Durun. Buraya giremezsiniz. წადით მეთქი. ღმერთო, რა მოხდა აქ? აქ ვერ შემოხვალთ. დასალეთ აქაურობა. ძმა ოსმან, ძმა ოსმან. Durun bayan. მოიცადეთ ქალბატონო, ვერ შეხვალთ. გამიშვით. ხომ გითხარით ვერ შეხვალთ მეთქი. გამიშვით, მე ამ სახლის პატრონის ახლობელი ვარ. გამოძიება მიმდინარეობს, უკან დაიხიეთ საქმეს, ნუ გაგვირთულებთ, ძალიან გთხოვთ. Osman abi evde değil. ძმა ოსმანი სახლში იყო? Ona bir şey olmuş mu? მას რამე მოუვიდა? არ ვიცით. სათავსო მთლიანად დამწვარია და ვიკვლევთ. İlk çember პირველი წრე ჩვენ վарთ. ihtiyacı უნდა ვიპოვოთ სამი ადამიანი, რომლებსაც დახმარება სჭირდებათ. önemli. და ისეთი სიკეთე გავუკეთოთ, რომელიც მათ ცხოვრებას შეცვლის. ის სამი ადამიანი კიდევ სამ ადამიანს იპოვის და მათთვის ისეთ სიკეთეს გააკეთებს, რომელიც მათ ცხოვრებას შეცვლის. ამგვარად ცხრა ადამიანი გამოდის. ცხრა ადამიანიც თავისთავად თუ სამ ადამიანს გაუკეთებს სიკეთეს, 27 იქნება. მე ვერ გავიგე. შენ როცა საქმე დახმარებას ეხება, ვერ იგებ. უანგაროთ და გულით უნდა დაეხმაროთ. თქვენი დახმარება უნდა იყოს ისეთი ძვირფასი რამ, რაც ადამიანის ცხოვრებას შეცვლის. მაგალითად, ეს არის პატარა სოფელი. მაგრამ დარწმუნებული ვარ სოფელში, სადაც მცირე მოსახლეობა არიან ღარიბი ოჯახებიც, რომლებსაც ძალიან უჭირთ. ცხოვრობენ შეზღუდული შესაძლებლობებით და არ შეუძლიათ გააკეთონ ის, რისი გაკეთებაც სურთ. არიან, რა თქმა უნდა. ერთმანეთს დახმარების ხელი უნდა გაუწოდოთ. და ნახავთ, რომ ისეთ სოფელში იცხოვრებთ, სადაც ცხოვრების დონე მაღალია და პრობლემები არ არის. ამგვარად, თქვენი სამყაროც შეიცვლება. სიყვარულის წრეში მონაწილე ადამიანების რიცხვი რაც უფრო გაიზრდება, სოფლები, დაბები და ქალაქები შეიცვლება. მოკლედ, სამყარო შეიცვლება. სიყვარულის წრე. ჩემმა პატარა გოგომ ბუშრამ იპოვა. შენ იცნობ? დედა ზეინებ. რა მოხდა? ტელეფონი არ რეკავს. რამე ხომ არ მოხდა? ბებიას გავხარ. ისიც შენსავით მოუთმენელია. ღმერთო, სად არიან ამდენ ხანს? კარგი იქნება, რამე მოვიცვა და წავიდე. რა მოხდა, შვილო? ხმა მოიღე. ხანძარი გაჩენილა. ახლა არ მითხრა, რომ ბატონ ოსმანს რამე მოუვიდა. Kimse ona ne არავინ olduğunu იცის რა bilmiyor. მოუვიდა. Belki yaralıdır. იქნებ საავადმყოფოშია. Çıktığını gören yok. ხანძრიდან გამოსული არ უნახავთ. ესე იგი, ისიც. Vah Osman Efendi. ბატონო ოსმან, Vah talihsiz. უბედურო კაცო. O bize Zeynep'imin ის ჩვენი ზეინეფის მეგობარი იყო. O uğursuzların işi olmalı. ეს იმ ნაძირლების ჩადენილია. Kağıtları almak için yak. დოკუმენტების წასაღებად სახლი დაწვეს. Karakola gideceğim. მე პოლიციაში წავალ. Hastaneleri dolaşacağım. ახლო მიმდებარე საავადმყოფოებში ვნახავ. Korktuğumuz gibi değil. იქნებ როგორმე ვიპოვოთ. Belki onu bulurum. Ah yavrularım. შვილებო, Ah Osman ბატონო ოსმან, Ümitlerimizle beraber. ჩვენს იმედებთან ერთად შენც დაგვტოვე. Bütün veliler ყველა მშობელი საკლასო ოთახში იყო. ნეტა მეც სკოლაში წამოსულიყავი. როგორც ჩანს, ბუშრას სიყვარულის წრე დიდ ინტერესს იწვევს. Musun Büşra? ბუშრა, გესმის ჩვენი? Telefon bekliyor. დარს ველოდები, დედა. Nilgün ნილგუნს ჯერ არ დაურეკავს. Biz ჩვენ ხომ არ დავურეკოთ? O şimdi ის ახლა პროკურატურაში და პოლიციაში დადის. Muhakkak აუცილებლად დარეკავს, დამშვიდდი. Hemen hemen. თავის სახლში წასვლა და ჩვენგან გათავისუფლება უნდა. Olur mu? რას ამბობ, ფათიჰ, ასე არ არის. O kadar şey. იმდენი რამ მოყევი. Tepkileri ne oldu peki? და შედეგი რა იყო? Bilmiyorum. არ ვიცი. Sanki beğendiler. თითქოს მოეწონათ, მაგრამ Kimse bir şey არავის არაფერი უთქვამს. Sadece bir მხოლოდ ერთი ქალი იყო სიყვარულის წრის წინააღმდეგი. Ali'nin annesi. ალის დედა. ქალბატონი მუაზეზი. ის ზოგადად ყველაფერს ეწინააღმდეგება. როგორც იქნა. დილიდან გელოდებით. ახლა გამოვრჩით. ჭა უკვე დასრულებულიადაო. კარგია. წყალი უკვე ჩადგა? წყალი ჩადგა, მაგრამ შიგნით ქვის კედელია ამოსაყვანი, თორემ დიდხანს ვერ გაძლევს და წყალი შეწყდება. Hemen suya. Göçük olur. პრობლემა შეგექმნებათ. Aman uğraşalım. კარგი მაგის თავი არ მაქვს. Beş kuruş daha masraf edemem. მე ხარჯს ვეღარ გავიღებ. Alın paranızı. წადით. Hadi gidin bakalım. წადით, ბევრს ნუ ლაპარაკობთ. Lafa tutmayın beni. ტელეფონს თვალს არ აშორებს. ძალიან ნერვიულობს. ყველა ვნერვიულობთ. Çalmadı gitti. არა და არ დარეკა ამ ტელეფონმა. Bari sen შენ მაინც დარეკე. Açıkçası korkuyorum მეშინია. Ayşe. Büşra ბუშრამ დაიჯერა, რომ სახლში უნდა დაბრუნდეს. Çemberler, halkalar. წრეები, რგოლები რომ გაიზრდება, სამყარო შეიცვლება. Aa, saçma. რა სისულელეა? Öğretmen olacak. ის მასწავლებელი ამ პატარა ბავშვებს ტვინს რითი ულაყებს? Olacak şey. წარმოუდგენელია. Hemen kesti. ასე ნუ ბრაზობ. Hanım. Anladığım როგორც ხვდები, მასწავლებლის ნათქვამში რაღაც სიმართლე არის. Olmayacak şey değil. Öğretmen ქალბატონი მასწავლებელი მართალია. Muazzez. Herkes ყველამ რომ მივიღოთ სიყვარულის წრეში მონაწილეობა, რა მოხდება რა? Ne olacağını öğretmen მასწავლებელმა ხომ აგვიხსნა რაც მოხდება? Hepimiz insan ყველა ადამიანად ყოფნის მნიშვნელობას მივხვდებით. Hayatımızın değerini bileceğiz. ცხოვრების ფასს გავიგებთ. Niyazi Bey. ბატონო ნიაზ, ესე იგი მასწავლებელს ამართლებ? Senin kocan შენი ქმარი მასწავლებლის მხარესაა. Bence ჩემი აზრით, მასწავლებელი მართალია. აბა წარმოიდგინეთ, როგორც ამბობს, სიყვარულის წრეები რომ გაიზარდოს და ყველამ დაიწყოს ერთმანეთის მიმართ სიკეთის კეთება. ჩვენი ცხოვრება შეიცვლება. როგორც მასწავლებელმა თქვა, აქაურობა ბედნიერი ადამიანების სოფელი გახდება. მე ჩემი სოფლით და ჩემი ცხოვრებით ძალიან კმაყოფილი ვარ. Sen ve შენ და შენი მეუღლე ნიაზი ამ სოფლის ყველაზე შეძლებული ოჯახი ხართ. რა თქმა უნდა, კმაყოფილი იქნები. Memnunsun tabii. მაგრამ მე არ ვარ ჩემი ცხოვრებით კმაყოფილი. წლებია ჩემი შვილი შვილისთვის ფეხსაცმელი ვერ მიყიდია. სკოლაში დახეული ფეხსაცმელებით დადის. არა და არიან ოჯახები, რომლებსაც უამრავი წყვილი ფეხსაცმელი აქვთ. რა თქმა უნდა. ეს ჩვენს გასაგონად ითქვა. თქვენს გასაგონად არა. შენ არ იყავი რომ ამბობდი, ყოველ დღე ერთი და იგივე ფეხსაცმელებს როგორ იცვამთო. Ne var bunda muhtar? მერე რა? Ne yapalım yani? ესე იგი რა ვქნათ? დავარიგოთ? მასწავლებელი როგორც ამბობს კი, ვისაც ბევრი აქვს, იმან უნდა მისცეს, ვისაც არ აქვს. Yok daha neler? მეტი საქმე არ მაქვს. კიდევ რა გინდათ? Bu kadar ადამიანს ამდენი ფეხსაცმელი რად უნდა? ერთი წვილით ქალბატონი შაიზე შვილიშვილს თუ გაახარებ, რა მოხდება? Ne olur მითხარი. Olmaz öyle. არა, არ გამოვა. Canım herkes ყველას თავისი ქონება უნდა ჰქონდეს. Mal dediğin nedir? ბატონო იაშარ, ქონება რა არის? Hepsi bu fani. ყველაფერი ამ ქვეყნად რჩება. Muhtar çok haklı. თავმჯდომარე მართალია. Hepimiz göçüp ერთ დღეს ყველა წავალთ ამ ქვეყნიდან. ömrümüzde მოდით, როგორც მასწავლებელმა თქვა, ამ ხანმოკლე ცხოვრებაში გავხადოთ ჩვენი სოფელი ისეთ სოფლად, სადაც ბედნიერი ხალხი იცხოვრებს. Ne güzel olur ya. მასწავლებელი მართალია. Tabii. ნეტავ მართლა ასეთ სოფელში ვცხოვრობდეთ. ო, ხელი ერთმანეთს ჩავკიდოთ და ისე ვიაროთ. Aa, niye veriyoruz? რატომ უნდა მივცეთ? გავუონაწილოთ, ვისაც რა გვაქვს. რატომაც არა, ძალიან კარგი იქნება. ბატონო, ლუციფერი მონასტერში ჩაიკეტა. Tam tahmin. როგორც ვივარაუდე. Korumalar köye gitmek için დაცვა თქვენს ბრძანებას ელოდება სოფელში რომ წავიდნენ. Bu gece şehirde açık. ეს ღამე სიკვდილ სიცოცხლის საკითხია, რომელიც ამ ქალაქში უნდა გამოაშკარავდეს. სოფელში ხვალ წავალთ. Küçük kızım პატარა გოგომ და მასწავლებელმა ბოლო ღამე ერთად გაატარონ. Gece oldu. დაღამდა, მაგრამ არ დაურეკავთ. Sabrım ვეღარ ვითმენ, დედა. Sabrını ვიცი, რომ მოთმინების ფიალა აგევს. O yüzden ამიტომ ახლა მე დავრეკავ. dayanacağım şimdi. Ama bana söz მაგრამ დამპირდი, Ne olur რაც არ უნდა მოხდეს, იმედს არ დავკარგავთ. Çevredeki bütün ყველა ახლომდებარე კლინიკაში ვიყავი. Sonra da შემდეგ პოლიციაში წავედი. Polisler პოლიციელები ფიქრობენ, რომ ხანძარი მაშინ გაჩნდა, როცა ეძინა და დაიწვა. olduğunu düşünüyor. Araştırma bitince გამოძიება რომ დასრულდება, ყველაფერი გაირკვევა. Bir mezarı bile olmayacak. საფლავიც არ ექნება არა. Zavallı Osman. საწყრალი ბატონი ოსმანი. Zeynep arıyor. ზეინეფი რეკავს. Arar tabii. და რეკავს აბა რას იზამს? Sabahtan beri დილიდან ჩვენ ზარს ელოდება. diyorlar bizden. Ne söyleyeceğim? რა ვუთხრა? Mecbur doğruyu. იძულებულები ვართ სიმართლე ვუთხრათ. Kötü haber. ვერაფერს დავუმალავთ. Daha da büyür. დედა ნერგიზ. შვილ. Zeynep. ზეინეფ. Ne oldu? რა მოხდა? Niye ağlıyorsun? რატომ მტირი? Bir yangın çıktı. ხანძარი გაჩნდა და ის დოკუმენტები დაიწვა. Yok oldu. Ama asıl მაგრამ o yangın ყველაზე ცუდი ის არის, რომ იმ ხანძარში ბატონი ოსმანი დაიღუპა. bizle beraber. ჩვენს ოცნებებთან ერთად იმ არამზადებმა მეგობარიც წაგვართვეს. Bu yangını da ის ხანძარი იმ გარეწრებმა გააჩინეს. Nerede? სად არის? ეს ოთახია ბატონო, ბერებისგან შევიტყვე. Sen kaybol. წადი აქედან. მორჩილო, მომისმინე. ეს საჭმელი ლუციფერისთვის არის? Eğer Lucifer mantralarını aksat. იმის გამო რომ შენ მანტრები გამოტოვე, ქალბატონ ლუციფერს არ სურს რომ საჭმელი შენ წაუღო. Ama bu da მაგრამ ეს დედა ლუციფერისგან შენი ჯილდოა. Fakat bir daha უყვარხარ, მაგრამ მონასტერში შენი მოვალეობები უნდა შეასრულო. იმის გამო რომ ჩემი მინდვრებიდან კარგი მოსავალი ვერ ავიღე, მე და ჩემი შვილები ნახევრად მშივრები ვართ. ნეტავ ტრაქტორი მქონდეს. შენი მიწები თუ ნაკლებ მოსავლიანია, ჩვენ რა უნდა ვქნათ? ნიადაგიდან კარგი მოსავალი რომ მიიღოს, მეჰმედს ტრაქტორი სჭირდება. მაგის ახსნასაც ცდილობს. Laf bana geliyor. ამას ჩემს გასაგონად ამბობს ნიაზი. Sende iki ბატონო იაშარ, შენ ორი ტრაქტორი გაქვს. Birini Mehmet'e ver. ერთი მეჰმედს რომ მისცე და გამოიყენოს რა მოხდება? Ben kimseye bir şey vermem. მე არავის არაფერს მივცემ. Oh ne ala. რა კარგია, ჩვენს ქონებას დაადგეს თვალი. Kimsenin göz diktiği yok. არავის არაფერი არ დაუდგამს. Herkes istekleri. ყველა თავის სურვილებს გამოთქვამს. ხედავთ რა გააკეთა მასწავლებელმა. Köy birbirine düştü. სოფელი ერთმანეთს წაკიდა. Kimse kimsenin არავის სხვის ქონებაზე თვალი არ აქვს დადგმული. Gönül rızası. თუ შენი სურვილია მისცემ, ძალას არავინ გატანს. Kimsenin kimseyi მე ასეთი სურვილი არ მაქვს. Benim içimden ამ წრეში თუ რგოლში ვისაც უნდა იმან მიიღოს მონაწილეობა. Kim katılacak? ადექ ნიაზ წავიდეთ. Kalk gidelim ადექი. Niyazi. Ah. Bana göre. ჩემი აზრით, სიყვარულის წრე ძალიან კარგი რამე იქნება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა გამოდის? რადგან მასწავლებელმა ეს წრე გამოიგონა, ჩვენი მთელი ქონება სხვებს უნდა დავურიგოთ? Köyümüzde sevgi ჩვენ სოფელში სიყვარულის წრე არ დაიწყება? Başlayacağım მე შენ გაჩვენებ სიყვარულის წრეს. Ama კი, მაგრამ დედა, სიყვარულის წრე ძალიან კარგია. ჩვენი სოფლის ხალხი ერთმანეთს დაეხმარება. Kavuşacak. მთელი სოფელი კარგად იცხოვრებს. İyi yaşayacak. Sen karışma. შენ შენი ბავშვური ჭკუით ნუ ერევი. გაჩუმდი. İşine gelmeyince herkesi. რაც არ მოგწონს ყველას აჩუმებ. Bak Muazzez. მისმინე. Öğretmen. მასწავლებელი მართალია. Mesela მაგალითად, სათავსო ყოველთვის პირამდე გვაქვს სავსე. შემდეგ კი გაფუჭებულ საჭმელს ვყრით. Yiyeceklerin haddi სანამ გაფუჭდება, გაჭირვებულ ადამიანს თუ გავუნაწილებთ, ჩვენთან ერთად ორი-სამი ოჯახი ულუკმაპუროდ არ დარჩება. Daha karnı doyar. Mecbur mu? ვალდებული ვარ სხვებს დავეხმარო. Hem dünyanın თან ათასნაირი ადამიანი არსებობს. Sizi aç bırakmıyorum. თქვენ მშიერს ხომ არ გტოვებთ? არა უშავს, გაფუჭდეს საჭმელი. Ya hanım. ეს რა ლაპარაკია? სხვა მშიერია და ჩვენ მაძღრები. Biz tok. ეს ღმერთისთვის მოსაწონია? Aman ben de მეც მინდა სიკეთის კეთება, მაგრამ ჩემი სათავსოდან არა. Biz aç. მერე ჩვენ დავრჩებით მშივრები. O zaman მაშინ დამალული ოქროები და ფული რომ გაქვს, ის გამოაჩინე. Aa, üstüme iyilik ღმერთო, ახლა ჩემს ოქროებს და ფულს გადაეკიდა. taktın. Ya ღმერთ. Allah esirgemiyor. ღმერთი დაუნანებლად გვაძლევს ყველაფერს და ჩვენ ადამიანებს უნდა გავუნაწილოთ. Doğru söylüyor anne. დედა, მამა მართალს ამბობს. პირი შეკარით არა? Unutun bu halk. დაივიწყეთ ეს წრეები და რგოლები. Bir daha da etmeyin. ხმა აღარ ამოიღოთ ამაზე. ბიშრა, ბუშრა, Füsun sana გინდა ფუსუნმა გითხრას სიყვარულის წრისთვის რის გაკეთებას პირებს? Dinlemek ister გინდა გითხრა? Özür dilerim. მაპატიე დაწოლა მინდა. Ama საჭმელი უნდა ვჭამოთ. Hadi siz ბავშვებო, შეგნით შედით. მეც ახლავე მოვალ. Olur anne. კარგი დედა. Çok mu yakın? ბატონი ოსმანი თქვენი ძალიან კარგი ახლობელი იყო არა? Bir abi, უფროსი ძმასავით. baba gibiydi bizim için. მამასავით იყო ჩვენთვის. Yıllar evvel წლების წინ karısı Ayşe, მისი მეუღლე ქალბატონი აიშე უცნაურად გარდაიცვალა. Şimdi de kendisi. ახლა კი თვითონ. Ateş, ათეში ჩვენს საყვარელ ადამიანებს tek tek yok. ერთმანეთის მიყოლებით ხოცავს. Gel. მოდი. Masaya მაგიდაზე დადე. Adamlar ცუდი ადამიანები თავს არ გვანებებენ. Polisler de. პოლიციელებიც დაგვდევენ. Biz hep böyle სულ ასე უნდა ვიცხოვროთ. Anne. არა შვილ. ერთ დღეს რა თქმა უნდა გავთავისუფლდებით. Ben de öteki çocuklar მინდა რომ სხვა ბავშვებივით სახლი და ოჯახი მქონდეს. Okula gitmek. სკოლაში მინდა სიარული. Neden biz böyle ჩვენ ასე რატომ ვცხოვრობთ? Bütün ეს ჩვენი ბედია. Kader kızım. რაც არ უნდა მწარად გეჩვენებოდეს. Anlayamasak da acı gözü მის უკან altında უამრავი სილამაზე იმალება. saklayan kaderimiz bu. Bu şeyler მინდა ეს ყველაფერი დამთავრდეს. Beni o kötü adamlara ver. მიეცი მათ ჩემი თავი. Sen de იმ ცუდ ადამიანებს. Ninem de hep შენც დედა ჩემიც ბებიაც. ყველა გათავისუფლდებით. ki. მე რა უნდა დამიშავონ? Bak, მომისმინე. Biliyorum. ვიცი რომ განიცდი. Ama მაგრამ sana anlatmak შენთვის რაღაც მაქვს მოსაყველი. Ateş ათეშს seni kendisi თავისი შვილი გგონიხარ. kız zannediyor. Yani მისი აზრით შენ ona göre sen ზებუნებრივი insanüstü და უკვდავი ბავშვი ხარ. Senin მას ჯერა რომ kullanarak istedikleri insanları შენი გენების კოპირებას მოახდენს yapacaklarına inanıyor. და ადამიანებს უკვდავებს გახდის. Bunun için იმ ადამიანებს ამის გამო უნდათ ჩემი დაჭერა. Ve eğer ხო, Allah korusun და თუ ღმერთმა დაიფაროს seni ele geçirirlerse და შენ თავს წამართმევენ, Ne yapar? რას იზამენ? Senin გაიგებენ რომ შენ ის გოგო არ ხარ. DNA დნმ-ის ტესტით ხდება ამის გაგება. İşte o და zaman მაშინ o öfke გაბრაზებულებს შეუძლიათ ზიანი მოგაყენონ. შეიძლება რომ რასაც ისინი ამბობენ სიმართლე იყოს. Ben öyle biri miyim? ანუ მართლა ასეთი ვარ? Hiç öyle şey olur mu? რას ამბობ? Kendisi ეს წარმოუდგენელია. yaratılmış olan, sonradan რაც var edilen შემდეგ არის შექმნილი. თვითონ შემოქმედი როგორ იქნება? Düşünmeden konuş. რა თქმა უნდა, ამაზე არ მიფიქრია. Önemli değil canım. არა უშავს საყვარელო. İnsanın იმისთვის რომ ადამიანი აცოცხლო, bütün dünyaya yetecek bir მთელი სამყაროს საკმარისი ძალა უნდა გქონდეს. çevirmek için სამყაროს ამოსატრიალებლად მზის სისტემას უნდა მართავდე. Onun için de ამისთვის კი Samanyolu ირმის ნახტომის გალაქტიკის სამყოფი ძალაა საჭირო. Ama bunların gücü მაგრამ იმათ თავისი სამყოფი ძალაც არ აქვთ. Zaten საქმის ყველაზე აბსურდული მხარე სწორედ ეგ არის. körlerle yatıp kalktığı ათეში გზააბნეული ადამიანების გარემოცვაში ტრიალებს. ამიტომ ყველაფერს არასწორად უყურებს. Eve dönelim. დედა, სახლში დავბრუნდეთ. სხვენში დავიმალოთ და ვერ გვიპოვიან. Bizi kimse bulamaz. ხომ ხედავ, ბიძია ოსმანი. Bak Osman amcayı უკვე დავკარგეთ. Anneanneme de bir şey. მეშინია ახლა ბებიაც არ დავკარგოთ. Haklısın kızım. მართალი ხარ. Belki de en შეიძლება ეს ყველაზე სწორი გამოსავალი იყოს. Yarın yola çıkalım. ხვალ წავიდეთ. Burada veda edelim. ერთმანეთს აქ დავემშვიდობოთ. Olmaz, uğurlayacağım. არა, უნდა გაგაცილოთ. აუცილებელია რომ წახვიდეთ. ჩვენ ძალიან შეგვიყვარდით. Biz de sizi çok ჩვენც ძალიან შეგვიყვარდით, მაგრამ ბებიასთან მინდა. ბუშრა მართალია. Bütün bu olanlardan ამ ყველაფრის შემდეგ დედას მარტო ვერ დავტოვებ. Ama orada olduğunuzu მაგრამ თუ გაიგეს, რომ იქ ხართ, eviniz sizin için თქვენი çok სახლი tehlikeli Zeynep. თქვენთვის ძალიან საშიში იქნება. Bizim için artık ჩვენ ახლა ყველგან her საფრთხე yerde გვემუქრება. tehlike var Ayşe. Buraya bile bu მათ შეიძლება აქაც გვიპოვონ. Ne zaman სოფელში როდის ვიქნებით? ცოტა დარჩა ბატონო. Bakalım. ვნახოთ როგორ გადამირჩებით. ამჯერად რომელი ძალა წამართმევს თქვენ თავს? სწრაფად იარე. Seni çok özledim. ძალიან მომენატრები, ბუშრა. მეც მომენატრები დაუფუსუნ. Abla. Ne olur yine გთხოვთ ისევ მოდით. İnşallah. იმედია კიდევ გნახავთ. Hadi çocuklar siz eve gidin hadi. წადით ბავშვებო, სახლში შედით. İçindeki az ბევრი არ არის, მაგრამ სახლამდე მიგიყვანს. მაგრამ Ah, lütfen. გთხოვ, Lütfen. გთხოვ, Teşekkür ederim. გმადლობ. Ama მაგრამ მხოლოდ იმ პირობით, რომ ვალი იქნება. Öyle kabul etmem işime ეს პირობა მეც მომწონს. En azından ödemek için ვალის დასაბრუნებლად ისევ მოხვალ. Minibüs ne zaman? მინიბუსი როდის მოვა? Acele ნუ ჩქარობ. Gelir მოვა, მაგრამ bir garip ამ დილით უცნაურია. არავინ ჩანს. მასწავლებელო, მასწავლებელო, Öğretmen hanım. მასწავლებელო. Okula bak. სკოლაში ვიყავი და ვერ გნახე. Evine gittim. ბავშვებმა მითხრეს, რომ აქ იყავით. söyledi burada olduğunu. Bu ne telaş? რა მოხდა, რა მაგაღელვა? Ah neler oldu. რომ იცოდეთ რა მოხდა. Zeynep öğretmen. მასწავლებელი ზეინეფი შენ ხარ შვილო? Evet. დიახ, მე ვარ. და ის პატარა ბავშვიც ალბათ შენ ხარ. Adım მე ბუშრა მქვია ბატონო. Mesele რა მოხდა, რაშია საქმე? Benimle gelin de. ჩემთან ერთად წამოდით და საკუთარი თვალით ნახეთ. Ama biz gidiyoruz. ჩვენ მივდივართ. Önce gelin. ჯერ წამოდით და ნახეთ რა გააკეთეთ. Ne yapmışız? რა გავაკეთეთ? Gelin. წამოდით, გამომყევით. წამოდით. Gözlerinize inan. საკუთარ თვალებს არ დაუჯერებთ. რა მოხდა თავმჯდომარე? დღეს სასწაულია ქალბატონო, დღეს სასწაული. დღესასწაული, რა დღესასწაული? Sevgi bayramı. სიყვარულის დღესასწაული. Bayramın sebebi de დღესასწაულის მიზეზი ეს პატარა გოგოა, წრე რომ გამოიგონა. Candan icat etmiş kendisi. სიყვარულის წრე. დიახ, სწორედ ეგ. საღამოს ერთ კაფეში ყველა შეიკრიბა და სიყვარულის წრეზე საუბრობდა. სოფლის უხუცესებმა გადაწყვიტეს, რომ ყველამ თავისი წრე უნდა შეკრას. İhtiyar heyet. ვისაც აქვს, უპოვრებს გაუნაწილებს. Herkes ამგვარად დახმარების შეჯიბრი დაიწყო. ყველაფერი კი შენი წყალობით მოხდა შვილო. Böylece პატარა ხარ, მაგრამ უკვე დიდი ჭკუა გაქვს. Hep senin sayende. ძალიან კარგი გოგო ხარ. Küçüksün ama ყოჩაღ. aklın çok büyük. Teşekkür ederim. დიდი მადლობა. Sana da bir შენთვისაც კარგი ამბავი მაქვს, მასწავლებელო. Artık çocuk ახლა უკვე ჩვენი ბავშვები იმ დანგრეულ სკოლაში აღარ გაიყინებიან. ძუნწი მუაზეზის ქმარი ნიაზი ახალ სკოლას ააშენებს. söz verdi. Ne okulu Niyazi? რა სკოლა ნიაზი? Sosyal yardımlaşma vakfı. შენ რა სოციალური დახმარების ფონდი ხარ? შენ ეტყობა გაგიჟდი. Olur mu Muazzez? რას ამბობ? Çocukların ჩვენი შვილები რამდენი წელია იმ დანგრეულ ადგილზე სწავლობდნენ. Karda ყინვასა და ზამთარში სიცივისგან ავად ხდებოდნენ. დედა, მამა მართალს ამბობს. Karışma sen. შენ ნუ ერევი. Ben de kaç მეც რამდენჯერ გავხდი ავად. Hali vakti ვისაც კი ჭკუა და გონება აქვს, ყველა სიყვარულის წრეში ღებულობს მონაწილეობას. Dibine bassın. ჯანდაბამდე გზა გქონია ამ წრეს. Hanım. ქალო, Köyün ჩვენ ამ სოფელში ყველაზე მდიდრები ვართ. Ramazan'da ne არც ერთ დღესასწაულზე ჩვენგან ხეირი არავის უნახავს. სკოლა მაინც გავაკეთოთ. Paran ფული თუ გაქვს გააკეთე. Bütün paramızı ხომ იცი რომ მთელ ფულს შენ გაძლევ? Nereye sakladın? მითხარი სად მალავ? Ben de მე არ მაქვს ფული. კარგი, მაშინ ავდგები და მიწებს გავყიდი. Hele bir ერთი გაყიდე. მოვკიდებ ჩემ შვილს ხელს და წავალ. მე არსად წამოვალ. ყოჩაღ. Yazıklar olsun size გრცხვენოდეთ. kuyumcular. Paralarıma ყაჩაღებო. göz koydunuz. Paralar gözlerine. ჩემ ფულს დაადგეს თვალი. Ben bu paraları ahmak. ეს ფული იმისთვის კი არ დამიმალავს, რომ ღარიბებისთვის დამერიგებინა. Evime bile girersiniz bu ჩემს სახლში რომ ჩემოხვიდეთ, ağzınızı yalar. ვერაფერს ვერ მიიღებთ. მიშველეთ! მიშველეთ! Beni dinleyin. მომისმინეთ. რას დადიხართ ბავშვის ჭკუაზე? ეს რა სისულელეა? მეტი საქმე არ გაქვთ? ერთმა ბავშვმა რაღაც სისულელე მოიგონა და ყველა მის ნათქვამს აკეთებს. დაომოაზე, შენც მიიღებ მონაწილეობა. Benim kimseye მე არავინ არ მჭირდება და ნურავის ნუ ექნება ჩემი იმედი. დეიდა მოაზე, წამოდით. Ne oldu? რა მოხდა? ალი ორმოში ჩავარდა, მიწის ქვეშ მოყვა. ღმერთო. ალი, წავედით, წავედით. ალი. ალი გაუძელი შვილო. გადაგარჩენ. Kurtaracağım seni. Ali. ალი. ალი შვილო. ალი. Yardım edin. დამეხმარეთ. Yalvarırım. გემუდარებით დამეხმარეთ. გემუდარებით შვილი გადამირჩინეთ. Yalvarıyorum. შვილი გადამირჩინეთ. Yalvarırım. გევედრებით. ჩემი ქმარი ქალაქში წავიდა. მარტო დავრჩი. შვილი გადამირჩინეთ, გევედრებით. დავეხმაროთ, დავეხმაროთ. დამეხმარეთ. შვილი გადამირჩინეთ. ამოთხარეთ. მიდით, მიდით. შვილო. ალი. აი ასე. მიდით, მიდით. გაუძელი შვილო. სწრაფად, სწრაფად. ღმერთო. Allah'ım yardım et. ღმერთო დამეხმარე. შვილი გადამირჩინე. ალი გაუძელი. გაუძელი შვილო. შვილო დამიბრუნდი. მიდით, მიდით. ამოთხარეთ, ამოთხარეთ. არ გაჩერდეთ. სიყვარულის წრე. მიდით, მიდით. მიდით, ცოტა დარჩა, ცოტა. მიდით. Biraz daha. Biraz çabuk ol. Hadi biraz çabuk. ამოთხარეთ, ამოთხარეთ. ალი, Ay şükürler olsun. მადლობა ღმერთს. ალი, ფრთხილად, ფრთხილად. მოდი შვილო, მოდი. აი ასე, აი ასე. ჩემო ძვირფასო. Şükürler olsun Allah'ım. მადლობა ღმერთს. Oğlum. შვილო, Her şeyim. შვილო. Çok korktum. დედა ძალიან შემეშინდა. მორჩა შვილო. ყველაფერმა ჩაიარა. Yıllardır çoluk çocuk. წლების განმავლობაში მინდორში ვმუშაობთ, ვწვალობთ, კარგ მოსავალსაც ვერ ვღებულობთ. სიღარიბეში ვცხოვრობთ. Traktörünü bize ücret. ბიძია იაშარი ტრაქტორს უფასოდ გვატყუებს. მინდორი უხმო სავალს მოგვცემს და იმედია სიღარიბეს და შიმშილს გადავურჩებით. Allah senden razı ღმერთი გვიშველის. არა, არა, თქვენ მასწავლებლის შვილზე ილოცეთ. მისი სიყვარულის ვაქცინას რომ არ ემოქმედა, ჩვენ არც კი მოგვაფიქრდებოდა. Aferin sana kızım. ყოჩაღ შენ შვილო. İyi ki geldin. კიდევ კარგი რომ მოხვედი ჩვენ სოფელში. ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა. Sağ olun amca. თქვენც გმადლობთ ბიძია. თქვენი წყალობით წლების შემდეგ ჩემ მშობლებს ახალი ფეხსაცმელები აქვთ. İki bebeğim. ჩვენ ორი ბავშვი გვყავს. ზოგჯერ რძის ფულს ვერ ვშოულობდით. Ama artık bizim de bir მაგრამ ახლა ჩვენც გვეყოლება ძროხა. Hepsi sizin ეს ყველაფერი შენი დამსახურებაა. Çok hasta. İlaç ამა ჩემი ძალიან ავად არის. მისი წამლები ძვირი ღირს. ლამის მოკვდა, მაგრამ სამი თუ ხუთი ადამიანი გაერთიანდა და ახლა ისინი იყიდიან მამაჩემისთვის წამლებს. მამაჩემის სიცოცხლე გადარჩა. ამ სიყვარულის წრის წყალობით გადავრჩით. ისინი ერთმანეთს მართლა ეხმარებიან. რა თქმა უნდა. Bak Büşra. ხედავ ჩემო ბუშრა. ცუდმა ამბებმა აქეთ მოგვიყვანა. Bizi buraya sürükledi. ერთი შეხედვით აქ იძულებით ჩამოვედით. მაგრამ ხედავ? Ama görüyorsun. გამოვიდა რომ ჩვენ აქ სიკეთის საკეთებლად გამოგვგზავნეს. Edilmişiz. İşte kader. ბედი სწორედ ეს არის. Acı görünenlerin ტკივილის უკან ძალიან ბევრი სიკეთე დგას. Bir daha hiç şikayet მე მეტს აღარ ვიწუწუნებ. Nemrud'u duydun mu hiç? ერთ დროს Duymadın. ერთი ადამიანი ცხოვრობდა სახელად ნემრუდი. Vaktiyle Nemrut ის ძალიან ამაყი კაცი იყო. Çok gururluymuş. მას ჩადენილი ჰქონდა ყველანაირი უსამართლობა. Kendini her şeyden თავს ve herkesten ყველაზე და ყველაფერზე ძლიერად თვლიდა. Ama günün birinde მაგრამ ერთ დღეს sinek burnuna ბუზი ცხვირში შეუფრინდა და სწორედ ამ დროს İşte o an ნემრუდმა, kendini çok güçlü რომელსაც gören თავი ყველაზე ძლიერი ეგონა, kafasının içine giren იმისთვის რომ ის პატარა ბუზი ცხვირიდან გამოედევნა, თავი კედელს იმდენხანს ურტყა, სანამ არ მოკვდა. Gerçekten. მართლა? რა თქმა უნდა. Belki შეიძლება ჩვენც იმ ბუზივით პატარები ვართ. karşısında. Ama Allah მაგრამ თუ ღმერთი ინებებს, belalarını განსაცდელს სწორედ ჩვენი ხელით მოუვლენს. Fakat ჩვენს მტრებს. o işin de რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი დრო აქვს. Bekleyip უნდა მოვითმინოთ. ღმერთი გიშველით, შვილო. ინებეთ. ღმერთი გიშველით. Zeynep. ზეინებ, ზეინებ, რა მოხდა? Yoksa bu yabancılar იქ უცხო ადამიანები არიან. Onlar ისინი არიან. düşmüşler yere. გვიპოვეს. Arıyorlar. რა ვქნათ დედა? Sizi muhtarın evine თავ მჯდომარის სახლში წაგიყვანთ. იქ დაგმალავთ. Köyün სოფელში ვეღარ დავრჩებით. nerede olursak olalım. სადაც არ უნდა ვიყოთ გვიპოვიან. Buradan çıkmaz. აქედან უნდა წავიდეთ. Bak şimdi. მომისმინე, Şu yoldan git, ამ გზით წადით. çıkacak. Orada წინ კლდოვანი ადგილი შეგხვდებათ, იქ ერთი დიდი გამოქვაბულია. Sonrasına bakarız. ბავშვებს წამოვიყვან და მეც იქ მოვალ. მოდი. Aa, buraya gel. აქ მოსულან. ბავშვები. Fatih! ფათიჰ! ფუსუნ! ფუსუნ! ფათიჰ! Çocuklar! ბავშვებო, კარგად ხართ? Kimsin sen? ჩემ სახლში რა უფლებით შემოხვედით, ვინ ხართ? Dışarı. გადით გარეთ. Bu köyde misafir. ამ სოფელში სტუმრებს ასე ხვდებით? Ne misafiri? რომელი სტუმარი, მე შენ არ გიცნობ. Zeynep მასწავლებელი ზეინეფი მოგიყვებოდა ჩემზე, ათეშიმ ქვია. Adım Ateş. Zeynep. მე ზეინეფს არ ვიცნობ. Yalan. იტყუები. შენმა შვილებმა უკვე მითხრეს, რომ ზეინეფი და ბუშრა აქ ცხოვრობდნენ. Nerede onlar? სად არიან? ისინი წავიდნენ. მინიბუსში ჩასხდნენ და წავიდნენ. რომ მოვდიოდით, მინიბუსი არ გვინახავს. Sen neye? შენ რა მატყუარა ქალი ყოფილხარ? Söyle. გითხარი სად დამალე? მოდი. Demek ესე იგი არ გვეტყვი სად არიან. Bilmiyorum. გითხარი, არ ვიცი. Bırak bizi. გაგვიშვით. Sizi jandarmaya გიჩიულებთ. şikayet edeceğim. მამაცი გოგო ხარ. ხელი გაუშვი ჩემ შვილს. დაიკო. გაუშვი. გაიწიე. გაუშვი. Yapma. არ გინდა ხელი გაუშვი. Kızının hayatına შენი გოგოს სანაცვლოდ მითხარი სად არიან. Affet beni Zeynep. მაპატიე ზეინებ. Söyle. მითხარი. მოდი შვილო. Mari'yi bulamayacağız. გამოქვაბულს ვერ ვიპოვით. Yukarıda olmalı. Hadi. უფრო ზემოთ უნდა იყოს. წამოდი. İşte bulduk. აი იქ არის. İçerisi აქ ძალიან ბნელაა. anne. Sen სულ კანკალებ. მეშინია. Zeynep anne. ნუ გეშინია. აქ ვერ გვიპოვიან. Güzel şeyler კარგ რამეზე ვიფიქროთ. Aa, bak. მოდი სიყვარულის წრეზე ვილაპარაკოთ. Gör. ხომ ნახე ადამიანები როგორი ბედნიერები იყვნენ. Ben de çok მეც ბედნიერი ვიყავი. ama მაგრამ იმან bizi. ჩვენ ისევ გვიპოვა. სად უნდა გავიქცეთ? სად დავიმალოთ, მაინც გვიპოვის. Ama biz de ჩვენ ღმერთის დახმარებით გავურბივართ და ვიმალებით. Ya. რა თქმა უნდა. დედა! Dünya მასწავლებელო, სამყარო ძალიან პატარაა. bu kez ამჯერად ვერავინ დაგეხმარებათ. Güç ძალა ჩემს ხელშია siz და თქვენც ჩემს ხელში ხართ. Bugüne kadar ღმერთს თხოვდი, dua ლოცულობდი. ve hep şansın. იღბალი შენს მხარეს იყო. Ama მაგრამ ხომ ხედავ? bu sefer ამჯერად ვერაფერმა და ვერავინ ვერ გიშველა. kimse sana yardımcı olmadı. ჩემს ხელში ხარ. Bizi bulmak için ჩვენს საპოვნელად აიშეს და ბავშვებს ღმერთმა უწყის რა დამართე. Hiç. არაფერი. Hiçbir şey. საერთოდ არაფერი. Kadın iyi. ის ქალი კარგი დედაა. Çocuklarını korumak. ბავშვების დასაცავად გამოქვაბულისკენ მოკლე გზა მიმასწავლა. სულ ეს იყო. Neyse. Fazla რაც იყო იყო. Büşra. ბუშრა, Yanıma gel. მოდი ჩემთან. არ მოვალ. თავი დაანებე ჩემს გოგოს. Bırakayım. თავი დავანებო? Sen durumun არც იცი რას მეუბნები. შენი მოსწავლე ხომ არ გონიო? Yoksa beni öğrenci. დაჭერობანა დამთავრებულია მასწავლებელო. Bu kovalamaca artık bitti. ჩემი შვილი ჩემთან იქნება. Geri alıyorum. მე შენი შვილი არ ვარ. Sen ყველაფრით მე მეკუთვნი. benimsin. შენ ჩემი ქმნილება ხარ. Benim eserimsin. გესმის? Bu yalanlarını ამ ტყუილების თვითონაც არ გჯერა. Büşra'nın კარგად იცი რომ ბუშრა შენი შვილი არ არის. Yeter. საკმარისია. Yanıma gel. ჩემთან მოდი მეთქი. Buraya. მოდი პატარა გოგონა, მოდი. გაჩერდი. Siz bırakın. თქვენ თავი დაანებეთ. O kendi isteği. თავისი სურვილით მოვა. Buraya gel. მოდი ბუშრა. Gelme kızım. არ მეხვიდე შვილო, გაიქეცი. Ya söz dinle. ან დამჯერი გოგო იქნები, Ya da ან შენი ერთადერთი მასწავლებელი დედიკო მოკვდება. Dinleme onu. ნუ უსმენ შვილო, გაიქეცი. გაიქეცი აქედან. üçe kadar. ბუშრა, სამამდე ვითვლი. Bir, ერთი, iki, ორი. თუ დედა ზეინებს გაუშვებ, გამოყვები. Tamam. კარგი. აი, დედა ზეინებს, თავს ვანებებ. მოდი ჩემთან. გაუშვი, გამიშვი. შემეშვი. ახლა უკანასკნელად შეხედე მასწავლებელს, მას ვეღარასდროს იხილავ. რადგან მალე მოკვდება. შენ დედაჩემი უნდა გაგეშვა, მატყუ არა. აი ეს უკვე მეწყინა. განა მე მატყუ არასო ვგავარ? წაიყვანეთ. დედა! არ შეგეშინდეს, შვილო. გამიშვით, დედა! არ შეგეშინდეს, არ შეგეშინდეს. იარე. დედა! დედიკო! დედა, დედასთან მინდა. დედა! გამიშვით. გამიშვით ღელი. იარე მეთქი, ნუ ჯიუტობ. დედა! მოდი. Yürü. Yoksa canını fena. გაჩემდი. Yürü çok konuş. იარე მეთქი. Yürü. იარე. Uzun sürdü. დიდი დრო დაგვჭირდა, მაგრამ ბოლოს და ბოლოს ზღაპარი დასრულდა. Yalnız ჯერ კიდევ ვერ გამიგია, როგორ გაბედე ჩემთან შებრძოლება. Hala anlamış değilim. ბოროტებასა და ბოროტ ადამიანებთან ბრძოლა ადამიანის მთავარი მოვალეობაა. მე ჩემი მოვალეობა შევასრულე. დანარჩენი ღმერთისთვის მიმინდია. Yaptın da ne oldu? შეასრულე და ამით რა შეცვალე? Yaptığınızda ne oldu? მე ბრძოდი და მერე? Hepinizin რა მოხდა? En son kurbanın შენი ბოლო მსხვერპლი ბატონი ოსმანი იყო, არა? ზოგიერთი ჩემი საბუთი ჰქონდა. შენი გადარჩენა უნდოდა. Rica ვუთხოვე და არ მომცა. Eh, ne რა უნდა მექნა? ბოროტ ადამიანებსაც ხომ თავიანთი მოვალეობები გააჩნიათ. Senin ve შენი დინასტიის უაზრო მოსაზრებების წინააღმდეგ სხვა ოსმანები, სხვა ზეინეფები, მორწმუნე ადამიანები გაჩნდებიან. ისინი შეგებრძოლებიან. İnsanlar sizin მათთან ყოველთვის იქნება ღმერთი. Ve Allah და ის მათ ყოველთვის დაიცავს. Olacak. İnançlarına. მორწმუნეებს ძალიან ენდობი. Ama bak. მაგრამ Bak. გარშემო მიმოიხედე. ახლა მარტო ხარ. Unutuldun შენ დამარცხდი. Ve kaybettin. დამარცხდი. ვისაც ღმერთი სწამს, ის არც მარტოა და არც დაჩაგრულია. Boşuna nefes. თავს ტყუილად ნუ იხლი. Ben kazandım. მე გავიმარჯვე, შენ კი დამარცხდი. Kaybettin. Şimdi seni აბა ვნახოთ ჩემგან ვინ დაგიხსნის. Ha? Kes. იარე. იარე. გამიშვით! გამიშვით! კარი გააღე. გამიშვით! მიდი, გამიშვით! Hadi bin. მიდი. Geç. ჩაჯექი. ღმერთო, დაეხმარე დედა ზეინებს. დაიხსენი იგი ამ ბოროტი ადამიანებისგან. Evet. მოკლედ. Yine მგონია რომ მაინც სამართლიანად მოგექეცე. Hadi son. ახლა კი უკანასკნელად ილოცე და ამით დავასრულოთ. Gerçi seni duyan yok. პრინციპში შენი არავის ესმის, მაგრამ წესი წესია. Yerini bulsun. Ne o? აბა? Duyan. ვინმემ რამე გაიგონა? Kimse geliyor. მოდის ვინმე დასახმარებლად. Yazık oldu. როგორ მეცოდები? Bir mağarada çürük. გამოქვაბულში მოკვდები. Çok yazık. საცოდავი ხარ. Ne oluyor bana? რა მემართება? Ne var? რა ხდება? Gözlerimi kapat. თვალებს დავხოჯავ, მაგრამ არ გეგონოს რომ მძინავს. Akşam değil. დილით ღრმად ჩამეძინა. Yemeğime ilaç. საჭმელში წამალი გაურიე და დამაძინე არა? რა საჭმელი? რა წამალი? რაღაც გელანდება ლუციფერ. Aldattığın. ათეშის ბიჭი დავიჭირე, რომელიც მოატყუე და იარაღად გამოიყენე. Şu anda suç. ახლა ის ბიჭი ისჯება. Sırada sen var. შემდეგ შენი რიგი დადგება. Saçma şey. სისულელეებზე დროს ნუ მაკარგვინებ ლუციფერ. Küçük პატარა გოგო მე მყავს. Şu anda ახლა კი მასწავლებელზე იარაღი მაქვს დამიზნებული. Ama o tetik იმის ძალა არ გაქვს, რომ მაგ ჩახმახს თითი გამოკრა. საწამლავმა შენს სხეულზეც იმოქმედა. başlamış. Sen შენ sen neden bahsediyorsun? რას მეუბნები ლუციფერ? Göreceğin ვიცოდი რას აპირებდი. kağıtların çevrili ფურცლებზე საწამლავი წავუსვი. Zehrin belirti. საწამლავის გამო სუნთქვა გაგიჭირდება და თვალთ დაგიბნელდება. ეს საწამლავი ნელ-ნელა მოგკლავს. Yaşamak için hemen თუ სიცოცხლე გინდა, საავადმყოფოში წადი. თუ რა თქმა უნდა, ვინმეს იპოვი, ვინც მიგიყვანს საავადმყოფომდე. Zehirlediler beni. მომწამლეს. Hemen hastaneye. ახლავე საავადმყოფოში უნდა წავიდე. Yardım et. დამეხმარე მასწავლებელო. დამეხმარე. Çok acı. ძალიან ცუდად ვარ. Senin შენ გამო ჩემი ოჯახი განადგურდა. Kardeşimi. იასემინი დავკარგე. Kaybettim. Kan kaçağı oldum. გაქცეული დამნაშავე გახდი. Ve sen მეგობრები დამიხოცე. გთხოვ. Allah aşkına. ღვთის გულისათვის მასწავლებელო მიშველე. Kurtar beni. მიშველე. Allah aşkına. ღვთის გულისათვის? Az önce neler? რას ამბობდი ცოტა ხნის წინ? Şimdi ise nasıl? ახლა მეხვეწები? Kurtar. მიშველე. მიშველე მასწავლებელო. Kurtar. მასწავლებელო მიშველე. გადამარჩინე მასწავლებელო. Kurtar beni. მიშველე მასწავლებელო. მიშველე. Düşmanım ჩემი მტერიც რომ იყოს. გადამარჩინე. Bana არ შემშვენის წაქცეულის ცემა, მაგრამ გთხოვ, çoktan hak დიდი ხანია ეს დაიმსახურა. Onu თუმცა ასე როგორ მივატოვო? გთხოვ მასწავლებელო. terk edemem. რა ვქნა? გთხოვ. დამეხმარე. Kardeşini vereceğim sana. მასწავლებელო გთხოვ. დასაც დაგიბრუნებ, გოგოსაც. რასაც გინდა მოგცემ. Bu düşman. ამ მტრობასაც ბოლო მოეღება, ოღონდ გადამარჩინე. Yeter ki kurtar. გთხოვ. Efendim. ბატონო, არ მომეკაროთ. ბატონო, რა დაგემართათ? დედა! დედა! Ne yaptın efendim? ბატონს რა უქენი? Silahlarınızı atın. იარაღი დაყარეთ. დედა, დედა! სულელებო, რაც გითხრათ შეასრულეთ. Şimdi ახლა arabaya მანქანაში ჩასვით. დედიკო, Yavrum benim. ჩემო პატარო. მეგონა მოგკლავდნენ. შემეშინდა. Korkma. ნუ გეშინია. Anahtarları გასაღები yere bırak. მიწაზე დადე. Uzaklaş. შორს წადი. En yakın hastane. ათეშს უახლოეს საავადმყოფოში მივიყვან. Uzaklaşın hemen. მოშორდით აქაურობას. Gidin buradan. წადით. დედა რა მოხდა? Zehirlenme. მოიწამლა შვილო. ბოდიში, მაგრამ სულ არ მეცოდება. ესენი რომ პროკურატურას ჩავარდნოდა ხელში, ყველა დავიღუპებოდით. საჰირეს დინასტიის ყველა საიდუმლო ჩაუწერია. ლუციფერ, გაანადგურე. ეს არავინ უნდა წაიკითხოს. ეს რომ გაიგონ, წაგვლეკავენ. Için felaket olur. ათეში თუ იცოცხლებს, მოპარულ ასლებს წაიკითხავს და დინასტიას დიდ საფრთხეს შეუქმნის. მას ყველა საიდუმლო ეცოდინება. Lucifer. ლუციფერ, იქნებ გეშლება. Belki de იქნებ ეს ათეშს არ ჩაუდენია. ის პირი გამოვიჭირე, ვინც ეს დაინახა. ათეშის მონასტერში მისვლა რას ამტკიცებს? მე არასდროს ვცდები. ის ჩვენთვის საშიშია. უნდა მოვიშოროთ. საჰირეს და შენმა მტრობამ ათეშის მიმართ სიძულვილი გამოიწვია. ნუ იქნები ასეთი დაუნდობელი. ათეში ვერ აგიგველია. ის ჩვენიანი არ არის. ჩვენი სისხლი არ უჩქებს. ამას დაგიმტკიცებთ. ის ახლა სადღაც სოფელში უნდა კვდებოდეს. ქალბატონო. გილოცავთ. თქვენი მეგობარი სიკვდილს გადარჩა. შეგიძლიათ ნახოთ. ის ჩემი მეგობარი არ არის. მე უბრალოდ დავეხმარე. მაშინ ძალიან იღბლიანი ყოფილა, რომ თქვენ შეგხვდათ. მოწამვლის სერიოზული შემთხვევაა, რომ დაგეგვიანათ ვეღარ გადავარჩენდით. დედა გადარჩა? Evet. შვილო. Zamanında დროულად მოვიყვანეთ. ისევ ჩვენი დევნა რომ დაიწყოს. ნეტავ არ მოგვეყვანა. Göz göre მომაკვდავს ხომ ვერ მივატოვებდი ბუშრა. ნეტა მიგეტოვებინა. ის ცუდი ადამიანია, შენი მოკვლა უნდოდა. ღირსი იყო რომ მომკვდარიყო. მან ეს დაიმსახურა. Ben მე შენ სულ სიყვარულზე გელაპარაკებ. Sevgi dolu, თუ ადამიანს სიყვარულით სავსე სუფთა გული აქვს, წაქცეულს არ დაარტყამს. მისი მტერიც რომ იყოს. მაგრამ მტრობა რომ ცალმხრივი არ არის. თუ ის ჩვენი მტერია, მაშინ ჩვენც მისი მტრები ვართ. Tek taraflı ცალმხრივი მტრობა შესაძლებელია. Tek taraflı ცალმხრივი მეგობრობაა შეუძლებელი. En büyük düşmanlıklar სულ მცირედი სიკეთის წინაშეც კი დიდი მტრობა შეიძლება გაქრეს. Ama yapılan მაგრამ სიკეთე არ იკარგება. hiçbir zaman kaybolmaz. თან თუნდაც მტერი იყოს. Hem მისი დახმარება სავალდებულოა. Yardım isteyenden ღმერთს მოწყალება უყვარს. kızım. მის შვილებსაც პატიება უნდა შეეძლოთ. Rahman ve Rahim'dir. Affedicidir. ეს ჩვენი მოვალეობაა. Onun kullarına da ჩვენ ყველას უნდა ვაპატიოთ. Biz affetsek bile o ჩვენ თუ ვაპატიებთ და ის მაინც გააგრძელებს მტრობას. Bak kızım. მომისმინე, ჩვენ ჩვენი მოვალეობები გაგვაჩნია. ისეთები, როგორიცაა მუდმივი მზადყოფნა, ყურადღებიანობა. მაგრამ ხომ ხედავ? რაც არ უნდა ვქნათ, მაინც გვპოულობს. Allah zalimleri ღმერთი მასაც აძლევს ძალას და საშუალებას, რომ დაფიქრდეს და კარგად მოიქცეს. yapsınlar diye. ის ტკივილი, რომელიც ჩვენ გადავიტანეთ. Allah ღმერთი არც ერთ გაჭირვებას უპასუხოდ არ ტოვებს. Geçici dünya ამ ქვეყნად განცდილ ტკივილებს sonsuz bir სამოთხეში სიტკბოებად გვიქცევს. Aşı gibi. რაც რასავითაა? İğnenin azıcık ნემსის ჩხვლეტა გეტკინება, მაგრამ შემდეგ ავად აღარ გახდები. Sağlık misali. რა კეთილი ხარ, დედა. Kendimden değil. ეს ჩემი მოსაზრება არ არის. Peygamberimizin ამას ჩვენი წინასწარმეტყველი გვასწავლიდა. Sence de doğru. შენი აზრით მართალი არ არის? მართალი ხარ, დედა. გმადლობ. Hadi. ახლა წამოდი, წავიდეთ.. ეს მანქანაში დავტოვოთ? Nereden buldun bunu? ეს სად იპოვე? Onu içeri götür როცა საავადმყოფოში შეჰყავდათ, ჯიბიდან გადმომივარდა. aldım. მე ავიღე. Küçük bir fotoğraf პატარა ფოტოაპარატი. İçinde neler არ ვნახოთ მასში რა არის. იქნებ დედაჩემის ფოტოებია. Olmaz. არ შეიძლება. Bize ait değil. ჩვენი არ არის. გახმოვანებულია მთავარ არხზე.